მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მათ ვისაც ახლა შემოგვერთდა, გეტყვით თუ რა თემაზე ვისაუბრებთ. ფიქრობ ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება, იმიტომ რომ თქვენთვის საყვარელი მიხეილ ცაგარელი და ასევე ეკატერინე კვარაცხელია, რომელიც ახლა ფენშუის სპეციალისტი. ფენშუი მოგეხსენებათ არის ჩინური ფილოსოფია, რომელიც სხვათა შორის ძალიან ხშირად იყენებენ მათთვისაც ჯერად. ფენშუის ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე მარი მახსენ და თავის აით დადო რომ მხარესო და ზოგადად ბინის მოწყობის შემთხვევაში. აი რომელ მხარეს რა ვთქვათ ოთახი შეიძლება იყოს განლაგებული ან სწორედაც საძინებელში სად ჯობია რომ განთავსდეს მაგალითად საწოლი, ხო? აი იგივე ძალიან ბევრი დეტალია. კერძო სახლის მოწყობის შემთხვევაშიც მაგალითად აი წყალი სად ჯობია რომ იყოს თქვათ ეზოს ცენტრში რა არის უკეთესი, ან ბევრი ადამიანი ვისაც აქვს რა თქმა უნდა ასეთი ცოდნა და აქვს სურვილი უფრო სწორედ თორე თუ ცოდნა არ გაქვს შესაძლოა ამ ფენშუის სპეციალისტები დაიხმარო სახლის მოწყობისას. ძალიან ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი, ნუ რომელიც თქვათ იგივე არამხოლოდ შვიდი ძილი მაგალითად ჩვენ საქმიანობაში წარმატება, შენ ჯანმრთელობის მდგომარეობა, შენი თქვათ სულიერი მდგომარეობა და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ მივსდევთ და თუ თქვათ დაუკვირდებით თუ რას გვთავაზობს ფენშუი, ფენშუი ამას ყოველთვის ჩვენ გვთავაზობს. ამდენად გავითვალისწინებთ ეს პასაკითხავს. ჩვენი ინტუიცია სად არის მაშინ? მე მაგალითად ინტუიციასაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვაძლევ. შეიძლება ხვევა. ა? იქნება ხვევა. არა, ალბათ ხვევა, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული სიმბოლოები ახლავს, ხო, ამ დარკს არის თუ რაც არის და გარდა სიმბოლოებისა, ჩემი მოთხოვნილება, ჩემი გემოვნება, ჩემი სურვილია და რატომ უნდა დავემორჩილო? არა, თქვენ შეგიძლიათ არ დაემორჩილოთ, ძალიან ბევრი ადამიანი. მე ძალიან კარგად ვიცი, ჩემი საწოლი სად უნდა იდგეს. შენ აი როგორ მეორე ვიცი? მანდ არის ყველაზე დიდი შეცდომა. არა, და სწორი ვარ მე. შეყვები ხა ფენშუი სპეციალისტი და არიცი უბრალოდ ეს ფორმა. არა, ხო არის მაგალითად ცხოველებზე ხშირად ამბობენ ხოლმე, ხო, ძაღლზე და კატაზე, აი სადაც ისწრება და იძინებს, ის რაღაცა უფრო კარგი ადგილი. ესე იგი კარგი აუ. მე არ ვიცი და რამდენად გაკეთდა ძაღლს რომ ზეზე უყარ, ზესთან უყარ. მოიცავ, მოიცავ. აი ოჯახში სადაც ყველაზე ხშირად უყარ და ადგილი აქვს. ხო, მაგრამ არა, გაქვს შემჩნეული, ხა შენს ყავს ძაღლი და მე ყავს ძაღლი, ამიტომ მინდა გითხრა რომ მე შემჩნეული მაქვს მაგალითად რომ ჩემ ძაღლს უხარია და უნდა ყოფნა ზუსტად იქ სადაც ვართ ჩვენ. არა, ეს თავისთავად აუცილებლად ფეხებთან უნდა არსებობდეს. არა, არა, სიმარტოვეც უნდა. აი მაგალითად ჩემ ძაღლს, ხო, მე მომეტი ვერ დავიჭირე ჩემ ძაღლს, მაგრამ იმიტომ რომ ენატრები სახლში საერთოდ არ ხარ. ერთი ადგილია რომელიც მეც მიყვარს, აი როდესაც მივდივარ და თქო რაღაცა მომენტი მაქვს რომ მინდა დავისვენო ან უბრალოდ ტელევიზორს ვუყურო, აი თუნდაც ტახტზე მომდი ერთი კონკრეტული ადგილი რომელიც მიყვარს და სადაც ჯდები. შემჩნეული მაქვს რომ მეც რომ არ ვარ ჩემი ძაღლი მიდის და სწორედ იქ ჯდება და მოსწრებაზეა რომ დაიკავოს ეს ადგილი. არ ვიცი ეს მართლა რაღაცა გარკვეული შენი სურნელი უნდა, შენ ეგულები და ასე შემდეგ, მაგრამ მე კარგად ვიცი სად უფრო კარგად ვიგრძნობ თავს. ისე მართლა რა არის, არა, ახლა ნინოვრას თქვა, ახლა დაფიქრდი ამ თუთას. მართლა არის ოთახში, აი თქვა რამდენიმე სავარძელი როცა დგას, აი ერთ-ერთში რაღაცა უფრო კომფორტულად და მოხერხებულად გძნობ თავს. არ ვიცი, ეს მართლა შეიძლება ინტუიცია არის. შეიძლება უბრალოდ რაღაცა მართლა არსებობს, რაღაცა ენერგეტიკა რაც. ხო, შეიძლება რაღაცა კომფორტული მომენტები თქვა იქ ლეპტოპიც იქვე გიდებს, რაღაცა სამუშაო. ხალხო, დამეთანხმე. ჩვენთვის ასე, მაგრამ ძაღლისთვის რა რა მნიშვნელობა? ძაღლი, აი ხო ვერ ვიცი, მე მაინც მგონია რომ ძაღლს უნდა თავის პატრონთან ურთიერთობა და აი ეს ყველაფერი ეს ყველაფერი ჩვენ სტუმრებთან ერთად. თუმცა ხო, ყველგან არ ჯდება, ესეც არის და აი ახლა მე გეტყვით, აი მაგალითად მამაკაცი და ქალს უყვართ ერთმანეთი, ხო? და ხო არის მაგალითად. მაგალითად. დიახ, შემდეგ? და მაგალითად და ის ქალი ნუ არა, რა გინდა გისმეყურათ. მაგ და ვთქვათ ის არ არის, ხო? ყოველთვის მის ნივთს აიღებ ხოლმე და რაღაცა ან დაყნოსავ, ან რაღაც გაუფრთხილდები. ეს სიყვარული გაკეთებინებს და იმ ძაღლს შენი სიყვარული აკეთებინებს, რომ იქ მიდის და წარმოიდგინოს, რომ ნინო სახლში არ არის, მაგრამ ნინო ჩემთან არის. მოკლედ ეს ეს არის რაღაცა ესეთი. ყველაზე მე ჩენიშნოს ვერ მიდება. ესეთი. ხო, მაგრამ პატრონს შეჭულება. შეჭულება.
და ვინც უყვარს იმას, ეს აბსოლუტურად არ არის დამოკიდებული იმაზე, აძლევ თუ არა შეიძლება. აი, აირჩევს ის ერთ ადამიანს, თუმცა ჩემს სახლში იმდენი ყავს ასარჩევი, რომ მე გულში გადაწყვეტ და საგნები მაგალითად, რაც შენ მაჩუქე, რაც ნინო მაჩუქა, ხო? რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს. განსაკუთრებული სიმბოლოა ის ჩემთვის. მე რო შენ დაგშორდები, ხო? ეს არასოდეს არ იქნება, ნანა, მე ახლა ვიგებ. და ის ნიფთი მე რაღაცას მომაგონებს, იმ კარგს მომაგონებს, ან ცუც მომაგონებს. ესეც ხდება. ხდება, რა თქმა უნდა, ხდება, გეთახმები აბსოლუტურად. მოდი ახლა ჩვენ მაინც გავიდეთ. აუცილებლად ტელეფონ შევახსენოთ მაყურებელს, უბრალოდ დარწმუნებული ვარ, ბევრი შეკითხვა იქნება ბატონიშასთან. 2:40-34:32 დაგვირეკეთ, ჩვენ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნებთ. იმიტომ რომ შენ დაგავიწყდა. ნომერი აღარ გახსოვს. აღარ მახსოვს ტელეფონი არ ხო? დიდი ღანი არ უთქვას. დაბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად, ბატონ მიხეილ ცაგარელი ასტროლოგი, ეკატერინე კვარაცხელია, ფეიშუის სპეციალისტი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ პროცესში ვართ უკვე, ნინო თავისებებს. ნინო ვერ გავაჩერეთ. ნინო გამარჯობა. გაჩერდა შეიძლება მართლა. გაჩერდა. დავიწყოთ იმის ალბათ. ეს ერთი წუთით ამის ხმარგენ და უშრალდა ეს. ეგ უნდა აი ესე გააკეთონ. აი. კარგი, მოდით ჯერ სანამ ყველა დეტალს გავარკვევთ თუ რარისთვის არის. სანამ ყველა დეტალს დავიწყებთ, ჩემო კარგიო, ჯერ ერთი მოგესალმები და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნინო, ბოდის ვიხდი. და აჰ, ჩემი დიდი პატივისცემიდან გამომნარე თქვენდავი, ნება მიბოძეთ, რომ ჩემი წიგნები აგირიკოთ, კაჩიკოთ, დიდი სიყვარული და პატივისცემით. აქ ჩვენ ყავს თხის რქა, ბატონი ნანა. აქ ჩვენ ყავს თევზები, რომელთან ასტროლოგიურად ნინო, აქ ყავს კიდე ერთი ნინო, ქალწული ზოდიაქოს პრაგმატული ნიშანი და ორი მშვილდოსანი, ერთი არის სალომე, რომელიც დღეს არ არის სამწუხაროდ, მეორე არის პროდიუსერი ჩვენი თეა გვასალია. რომელიც ასევე მისი ერთ-ერთი ინიციატივა იყო, დღევანდელი ჩვენი აქ მოსვლა და მინდა მთელი გულით ვაჩუქოთ ეს ინფორმაცია და იმედია რომ ძალიან დიდი მადლობა. გამომადგება კი არა, ძალიან მიხარია. ამას გავეცნობით აუცილებლად და ხო, დღევანდელი თემა გვაქვს ფენშუი. რა შეიძლება ფენშუის, მოდით ალბათ მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები გახდეს, ცოტა გამარტოთ ზოგადად რა არის ფენშუი. ჩვენ ხა დაახლოებით ვისაუბრეთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ის ცოდნა არ არის, რომელიც ჩემგან ეხა ბევრჯერ გსმენიათ ინფორმაცია, მე დღეს სწორედ მინდა წარვადგინო ახალგაზრდა სპეციალისტი კალბატონი ეკა კვარაცხელია, რომელიც სპეციალიზდება ამ თემაზე, ფენშუის თემაზე და მინდა ერთად რომ უცხოეთში აგმოსავალზე აღარ ვაპარაკობ. უცხოეთში, მათ შორის დასავლეთში, უკვე დასავლეთ ქვეყნებში, რუსეთში ძალიან გავრცელებულია ფენშუის გარეშე, საერთოდ არანაირი სახლი აღარ შენდება. იმდენად მნიშვნელოვანია ეს და ნელ-ნელა აღწევს საქართველოსიც იგი. აქედან გამომდინარე, მიმაჩნია, რომ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია. მე რას უკვე ჩავერთვები შიგადაშიგ, მაგრამ მოდით აი ხა დავუთვოთ პირველ რიგში ალბათონ ეკას ეკრანი და აი ის აგვიხსნის ალბათ მოკლე ინფორმაციას მოგასწრებს რა საჭირო ეს ფენშუი, რა გვაძლევს და აზრი აქვს საერთოდ თუ არა მასთან ურთიერთობა. ეკა, მართლა რა მნიშვნელობა აქვს აი სახლი? ჩვენ ვიცით რომ ზეს უნდა უყურებდეს რაღაც ადგილი და უნდა იყოს მზიანი და ასე შემდეგ და კიდევ სხვა სიმბოლურად რა დატვირთვა აქვს თქვათ? მოგახსენებთ, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მიმესალმები თქვენს ტელემაყურებელს. მოდით დავიწყოთ იქიდან, საერთოდ რა არის ფენშუი და რა წარმოადგენს ფენშუი. ფენშუი არის ჩირული ეზოთერული ხელოვნება, მინდა გითხრათ ხელოვნება და ხაზი გაუსვა რომ ეს არის ხელოვნება, რომელიც 40 საუკუნეა არსებობს და რომელიც სწავლობს კოსმიური ენერგიების ჰარმონიზაციის გზებსა და მეთოდებს იმისთვის, რომ ჩვენს ცხოვრებაში მოვიზიდოთ იღბალი, ვიყოთ წარმატებულები, ვიყოთ ესე ვთქვათ რეალიზებულები ცხოვრებაში და რაც შეიძლება დადებითი ენერგეტიკული ველი შევქმნათ ჩვენს გარშემო. ოდეს გიხდეთ, ყველა თითოეულმა თქვენთაგან მოიცით, რომ აი თუნდაც ნებისმიერ ოთახში დაჯდებით რაღაც ადგილას და რაღაც დისკომფორტი გაქვთ. ანუ არაფერი არ გიშლით, მაგრამ რაღაცა ვერ ახართ გემრიელად. გადაჯდებით სხვა ადგილას და ვა, აქ რაღაცა კარგია. ხო? კი, როგორ არა. აი ქენერგეტიკა დადებითი, რომ ეს თქვენ ქსიამონებს, სადაც მოხდით ბიოველი, ენერგეტიკული, გეოპათოგენური ზონა არ არის. თქვენ ქსიამონებს. აი ჩვენ ზუსტად ბატონიშა თაობრობდით გადაცემის პირველ ნაწილში, რომ აი ყველას გვაქვს ჩვენი საყვარელი ადგილის სახლში, მაგალითად, სადაც
ვისვენებთ უფრო მეტად და მე დაკვირვებული ვარ ცხოველიც კი რომელიც ჩვენ სახლშია ხშირად აი ნინო იძახდა რომ მას უბრალოდ ჩვენთან ერთად ყოფნა სურსო მაგრამ მე შემიმჩნევია რომ მაშინ როდესაც მე არ ვარ აი ეს ადგილი რომელიც მე მიყვარს უყვარს მაგალითად ჩემ ძაღლს ეს შეიძლება მართლაც რაღაც კავშირში იყოს ნამდვილად შეიძლება კავშირში იყოს მოგახსენებთ მე რომ ესე იგი ჩვენ საცხოვრებო სახლში ეს იქნება ბინის ტიპის ბინ კორპუსის ტიპის ბინა თუ საკუთარი სახლი ჩვენი ფართი საცხოვრებელი ფართი დაყოფილია ზონებად აი თქვენ აბუნებთ ბრძანდებით რომელი ნიშნის წარმომადგენელი ქალწულის ნიშნის წარმომადგენელი აი ეს ზონებად არის დაყოფილი და ეს თითოული ზონა შეესაბამება ზოდიაქოს თითოულ ნიშას ანუ თქვენ ხართ ქალწული და შესაბამისად ალბათ თქვენი ზონა სადაც თქვენ ისვენებთ თავს გრძნობთ შესაბამისად კომფორტულად არის ის ზონა რომელიც არის ქალწული ზონა მოცემულ თქვენ ფარტში მაგრამ აი ეს როგორ უნდა გავიგოთ აი ცოდნით არა მხოლოდ ინტუიციით მაგალითად იმიტომ რომ მე იქ სიამოვნებს არამედ თქვათ აი ფენშუის მიხედვით როგორ უნდა გავარკვიოთ რომ აი მოგახსენებთ თქვათ როგორ დავყოთ ეს სახლი ჩვენი ბინა სწორად ზონებად დიახ მოგახსენებთ ნამდვილად ყველა ნიშას გააჩნია თავისი ესე ვთქვათ სტიქია ყველა ნიშნისთვის დამახასიათებელი თვისებები. აი მაგალითად დავიწყოთ ზოდიაქოს პირველი ნიშნიდან, ეს არის ვერძი, რომლითაც იწყება ზოდიაქოს ნიშანი. ამიტომ მათი სექტორი, ანუ ზონა საცხოვრებელ სახლში, ეს არის შემოსასვლელი კარების და ჰოლის ზონა. და აქედან იწყება ანუ ყველაფერი ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ენერგეტიკაში, ჩვენს სახლში, ჩვენს ენერგიულ ვიბრაციულ ველში. ეს არის ვერძი ზონა, რომელსაც კურირებს ვერძი. ამიტომ ვერძები უნდა შეეცადონ, რომ აი ეს ზონა რაც შეიძლება კომფორტულად, რაც შეიძლება გემოვნებით მოაწყოთ. ეს არ უნდა იყოს ადგილი, სადაც მხოლოდ შეგიძლიათ ლაბადა მოიხსნათ ან ფეხზე გაიხადოთ და ასე შემდეგ. ეს არა, ეს უნდა იყოს ადგილი, სადაც უნდა ჩამოსხდეთ კიდევაც ვერძები. ეს არის მათი ადგილი. უნდა დაისვენონ კიდევაც და ალბათ თუ სასაუბროთ რაღაცა ესე ვთქვათ, ოჯახის წევრებიც კი დასხდებიან ხოლში, ეს ძალიან წაადგებათ. თუ აქვთ იმ ხელახო. ანა, ქალბატონი, ნანა, ესე გიყურებს ხა ინტერესებს ნამდვილად მისი თხის რქა ზონა სად არის? სახლში, ოჯახში, როგორი ის ზონაზეც მივალ მე კი შემეკითხეთ, აუცილებლად კი პასუხობ. თხის რქის ზონა ეს არის. ზონა, რომელიც შეესაბამება ჩვენს ინტერიერში კიბეების ზონას. ანუ აღმასვლა, კარიერული წინსვლა, წარმატება. აი ეს არის ნიშანი. აი ეს არის ნიშანი, რომელიც და თუ არა გვაქვს კიბეები, სახში და გვაქვს ესეთი ინტერიერი, სადაც არ არის მეორე სართულის შესაძლებლობა და კიბის ფრაგმენტი საჭირო არ არის, მაშინ თხის რქებს ურჩევ, რომ სახში შვედური კედელი მაინც დაამონტაჟონ და ამ შვედურ კედელზე ასვლა როგორც მათ ასევე მათ ოჯახის წევრებს ძალიან წაადგებათ. ეს არის თქვენი ენერგეტიკა თქვენ სახლში. ეს არის თქვენი, მე ვერ დაგეთანხმები. რატო? და გეტყვით რატო? კიბეებზე გიჭირცი არა? არა, ჩერსე კიბეებიანი სახლი არ მექნება და ისე წავალ ამ ქვეყნიდან. მაგრამ ჩემ აქვს კიბეებიანი, ნუ სახლი საკმაოდ დიდი ისე არ მიყვარს იმ კიბეებზე ასვლა, იმიტომ რომ ღლის. მაგრამ შეიძლება პირდაპირ გაიგე გამბა. პირდაპირ სხვანაირად როგორ გაიგე? სხვანაირად, ანუ კიბეებზე ასვლა იგულისხმება აღმასვლა. კარიერული იქნებავთ პირად ცხოვრებაში. რაც ფაქტის ახეზეა. ხო. აი რა საინტერესოა, შემოკარგებო თხის რქა, რომელიც მატერიალისტია და პირდაპირი მატერიალისტური აღქმა. დიახ. ochonda? გადავედი. თევზები, რომელიც არის ეზოთერიკი თავისი ბუნებით და ეზოთერული კუთხით დაეჭირა კიბის მნიშვნელობა. აუცილებლად არის დარწმუნებული ვარ, აბარა, კიბეს ამ შემთხვევაში კიბე იგულისხმება როგორც ზონა, როგორც ესე ვთქვათ ადგილი, რომელიც მიეკუთნებათ თხის რქებს, სადაც არის მათი აქტიური ფონი, მათთვის აქტიური ფონი, ეს არის მათთვის ყველაზე კომფორტული ადგილი. რა შეეხება თქვენი შვილის კიბეებს, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენი შვილის საცხოვრებელ სახლში, სად მდებარეობს კიბე? შემოსასვლელი კარის პირდაპირ, მარჯვნივ თუ მარცხნივ, როგორ არის აჭრილი? პირდაპირ. დიახ. და შემდეგ, ესე ვთქვათ, როგორი საფეხურებია? მასალასაც კი აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა იმისთვის, რომ სახლში იყოს დადებითი ენერგეტიკა. შეიძლება ის დეტალებზე საუბრობთ, მე შეხედავს უნდა თქვა, რომ ადრე მქონდა ფენშუის ესე თქვა ციგნი და როდესაც გადავავლე თვალი ძალიან ბევრი დეტალია. ანუ თავიდან იწყებ კი დაუშვათ ეზოს განლაგებას, სახლის განლაგებას, მაგრამ ისეთ დეტალებამდე მივდივართ ახლა თქვენ რაც ახსენეთ, რომ
აი ძალიან რთულია ამას ყველაფერს აყვევდო რომ ვაი. შემოკარგებ, ერთ რამეს გეტყვით. ჩვენ რო ეხა დაუთმოთ ფენშუის 10 გადაცემა. ნახევარსაც ვერ ამოვწურავთ, იმიტომ უზარმაზარი რამ არის ეხა ეკა მაგათ განსხვავებით უყარს ინტერიერის დიზაინის ფენშუი, ხო? მე მაგალითად უფრო მეტად სიმბოლიკა. ხო, აი ესე მაინტერესებს ძალიან, ხო და აქ ბევრი ფერებია ფენშუის, შემოკარგებო, ქვებია, იგივე მინერალები. ფენშუის სისტემა უზარმაზარი თემებია. მიშა, ეს ყულაბა ხო არ არის? თუმცა ძალიან რთულია, აი ყულაბა. აი ახლა მოდით, რა ხარ თქვენ ამით დაინტერესდით, ხო სიმპათიური ფისუა, ხო? ხო, ყულაბა. აი ეკამ გითხრას, ეს რა არის? რა მნიშვნელობა აქვს ამას საერთოდ? ჩანს ხო კარგად. ეს არის იღბლიანი კატა, ესე ეძახიან, მას მოაქვს იღბალი. და განსაკუთრებით იღბალი მოაქვს ფინანსურ სფეროში, აი ვისაც უწევს ფინანსებთან ურთიერთობა, საბანკო სექტორში მუშაობა. შემიძლია გითხრათ რომ ჩვენი ახედეთ როგორია, კაი ნაჭამია სავაჭრო დაწესებულებებისთვის განკუთვნილი სიმბოლოა. რესტორნებშიც ძალიან კარგია, ოღონდ მას აქვს თავისი ადგილი, მომინდა მოგახსენოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ნებისმიერი სიმბოლოს ნებისმიერ ადგილზე დადგმა. კი გასაგებია, მათ აქვს თავიანთი ენერგოვიბრაციული მუხტი, მაგრამ ის არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ფუნქციურად ხდებიან აქტიურები. აქტიურები ისინი ხდებიან ფუნქციურად მხოლოდ შესაბამის ზონაში. ამიტომ ჩვენ თითოეულ სიმბოლოს თავისი ზონის მიხედვით ვალაგებთ. აი როგორც თქვენ ვიცნობთ, თავს კარგად აი ამ ადგილას დაცოტო ვარესა. ასევე ამათაც აქვს ენერგიის გააქტიურების უნარი გარკვეულ ადგილას თქვენი ოთახის. ანუ ყველგან ეს შეგეძლიათ დადოთ, მაგრამ ამ ადგილას ნაკლებად ეფექტური იქნება მისი ფულის მოზიდვის ტენდენცია, სხვა ადგილას უფრო მეტი. აი ფულის მოზიდვისთვის, ფულის მოზიდვისთვის, ამას სწავლობს, ზუსტად ფენშუი, აი ამას სწავლობს ფენშუი. ეგა გამჭირდები. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს სიმბოლო თუ ვინმეს გაქვთ და იცნობთ ამ სიმბოლოს, აუცილებლად უნდა დადგა შემოსასვლელი კარებიდან მარჯვნივ. და ყოველი დღის ბოლოს თუ სადღაცა სავაჭრო დაწესებულებებში გაქვთ ძირითადად ეს სიმბოლო ან რესტორანში, უნდა ჩაყაროთ აუცილებლად მონეტები, აი რასაც გამოიმუშავებენ დღის ბოლოს, თუნდაც რამდენიმე თეთრი მაინც უნდა ჩაყარონ. სახში შეიძლება და სახში შეიძლება, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ამას იმდენად დიდი ღბალი მოაქვს მატერიალურ ფინანსურ სფეროში, ეს არის ფინანსური დატვირთვა აქვს ამას, რომ ამას იყენებენ ყველგან. შემოკარგებო, ეხა არ გეგონოთ თქვენ ეს არის, რო ეს არის ზღაპარი. მე ამას გეუბნები, ეხა თქვენ შეიძლება გონოთ, რომ ჩვენ აქ რაღაც ზღაპრებზე ვლაპარაკობ. ეს არის 40 საუკუნის განმავლობაში აღმოსავლეთის ქვეყნებში ზედმიწევნით აპრობირებული სისტემა, რის გარეშე, ეხა ყველა ჭკვიან ხალხზე მაქვს საუბარით, ეხა ზოგმა შეიძლება ჩინეთში არც იცის ბოლომდე. იმ დღეს ინდოელს ვკითხე რა არის იოგა და არ ვიციო, კითხა. გესმით, აქ სახე უკეთია ინდოელ ქალს, ვიცი თქვენ რაღაც წერტილი და სტუდენტს ვკითხე რა არის ეს და არ ვიციო, მითხრა ბავშვებიდან დამადესო. რა სქვია? ასეთებიც არიან. ამიტომ ეხლა ნორმალური ადამიანი ჩინეთში, ვინც გაიზარდა ტრადიციულ წესით, მან ძალიან კარგად იცის ეს სიმბოლოები, რა დატვირთვას გვაძლევენ და რისთვის არის ეს ყოველივე საჭირო. აი ეხლა ნინო რას აკეთებდა თქვენი აზრით, როცა ჩაერთო? ხო ნახეთ, ნინო არ გაგიჟებულა ჯერ, მინდა გითხრა. ჯერ არა, მაგრამ ვაპირებ. საოცრებას აკეთებდა. ეს არის ტემპერატურის ჯამი, საოცარი ჯამი. აქვს რა დატვირთვა, აი სახში რა გვინდა ეს, მაგრამ ესეც ფენშუის ერთ-ერთი ატრიბუტია. ამას აქ ვიბრაციული მუხტი და ნინო ამას გრძნობდა. აი ხელზე, ესე გაშლილ ხელზე უნდა დაიდოს. ასე არ მოკეცო, თორე დაიხურება ხმა. გაშლილი, გაშლილი ესეთი უნდა იყოს და აი ნახეთ, რა ხდება. გესმით ხმა? ეხლა ვიბრირებს ჩემი ხელი, ნინო ამას დამიდასტურებს კარგად. ეს ვიბრირება შემოდის და რას აკეთებს? ჩემს ხელს, რომელიც დაბინძურებული 1000 თვალით, 1000 უარყოფით ენერგიითაც მე ხვდები მთელი დღის განმავლობაში, ხო? იწყებს ამის გაწმენდას. ანუ ადამიანს აქვს 7 ძირითადი ჩაკრა, ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული ცენტრი და ეს ვიბრაციული მუხტი აკეთებს განწმენდას. სახში თქვენ რომ მოხვიდეთ საღამოს, ეს პროცედურა ჩაატაროთ თუნდაც 5 წუთის განმავლობაში. პირველი გამასუფთავებელი ფაქტორია, მეორე კავატო ნანას აქვს, აგერბატონო, ტიბეტური ზარები. აბა ერთხელ დაგვიზარინეთ, შემოკარგო, ნახეთ რა. აი ესე არა, ოღონდ ნინო. უნდა გაატარო ზევიდან ქვევით, ნახე? ნახე? აი ეს ჩაკრების გასწრებ. აი ისე ვასუფთავებ შენს ჩაკრებს. ნახე? დედა ნინო როგორ გასუფთავდა? ბატონო მიშა, ეს ნა მეკითხა სწორედ, თქვენ ახსენეთ 5 წუთი მაინცოდა სწორედ ეს კითხვა მინდა და დამეშვა. როგორ უნდა მიხვდეთ რომ თქვა ეს პროცესი დასრულებულია? მაგათ კრეალდება.
თავიდან არ იქნება სუფთა, ან შეიძლება ორ-ორი ხმა მოდიოდეს, ბოლოში იქნება ცხრიალა სუფთა ხმა. Ben ton mektubu tutmuş adamım. Eka, ay am imazemindat, ay imazeminda git kırarım. Ay ak tu çaz ham, çaz, ay am taşı. Radone zeyik ne bat? Gal imis mi xedvit es tavis vibrasyas kamusem xmije radobas. Tut kmet vis xmije radoba. Da uşat ikne bana xevarit xlis doneze. An upro dabal doneze. İt sulis xeradobis xmovane bas. Amit om tkvent vis individualur tkvent vis radik ne bamisa xebida. Tamam şu idebeli da gamt mendi. Ait klis regulatsiyis mi? Xedu çegitliyat gamoy muş alxma. Eha tsari eliya da absolut ona tali. Es gaxli kristali. Es aris kristali, kristalebs aktu. Ait ide kristaleb. Dia. Kristalebs aktu dia xeset kristalis xia. Ode davdgat roma qurebelma dainakhos. Me xelshi miqirabs kristali, romelits aris. Am kristalebs muakt svateshoris tsarmateba adamianis tskhovrebashi da dziritadat gamoiqenebian rogorc negativuri uarqopiti zalisagan damtsavi kristalebi, anu eseni mineralebi arian. Magram, am kristalis gamoqeneba ekha rom sheidzinot es kristali da dadgat sakhshi, ese ar sheidzleba aravit ar shemtkhvashi, imito ro chven isini igheben advilad mughts da chven ar vitsit sadidga, rogori dga, vin shekho khelit, man ukve es energia aigo. Ამიტომ სანამ სახში გადაწყვიტავთ რომ დადგათ კრისტალი და შეიძლება 7 დღე უნდა გქონდეთ ასეა მიღებული, ნუ გასაზიარებლად რომ იცოდეთ მაინც, უნდა 7 დღე გედოთ ზღვის მარილიან წყალში, 7 დღის მერე 1 დღე გამდინარე წყალში და რამდენიმე საათი დღის განმავლობაში მზეზე რო ის მზის ენერგიები დაიმუხტოს და მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ შემოიტანოთ სახში და მხოლოდ ამის შემდეგ ის მუშაობს უკვე ენერგეტიკულ. ეს მინერალის გაწმენდა მხოლოდ ამ კონკრეტულ კრისტალზეა საუბარი, თუ ეროდეს ადამიანებს აინტერესებთ, მაგალითად იგივე სამკაული, რომელსაც აქვს სხვადასხვა კრისტალი, სხვადასხვა ქვა. ბუნებრივი მინერალების საკითხი. ბუნებრივი მინერალები შეიძლება რომ ამ მეთოდით ისიც გაიგო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე კარგი გამწმენდი საშუალება. Ay xuari xolme xirat kalbma kalbatonebma vitsit xolme ro ertmanetis tkhovt saqurema tkhovet u ragats ay rodesats moitanen mere is arabitar shemtkhovashi ar sheileba dadot saxshi da ikhmarot gaiketot tkuen is autseba vints ar unda iqos amas mishneloba arak sheileba tkueni usaqvarlesi megobarits iqos sheileba tkueni shvilits iqos da atkhovot mag atkhovot magram როცა დაიბრუნებთ კრისტალს, აუცილებლად უნდა გაიწმინდოს და გაწმინდა მოგახსენეთ რაშიც მდგომარეობს. ხლეს შემოკარგებო ხშიად გინახავთ ბაღაზიებში და უფრო იცნობ ბაღაზიებიდან, მაგრამ ბაღაზის პრობლემა სხვა ინტერესია, კაკ რო ვიღაცა რო შემოვა გაიგო. სინამდვილეში აქ სხვა მნიშვნელობაა გამოს. ეს არის ქარის მუსიკა ეგრეთ წოდებული. ფაქტობრივად ასრულებს ესეც გამსმენ როლს. მაგალითად ითვლება რომ აი მოხვედით სახში, ხო, დილით საღამოს საერთოდ იქნება კარგი. თუ თქვენ აი ამ გზით აი თავის ვიბრაციული ხმა აქვს. აქ არის კიდე დაბალი ტონებია, ცალკე უფრო დიდებია, არის უფრო ამაზე წვრილი და მაღალი ტონებია. კარგი იქნება სამივეს თუ გამოიყენებ, თუ არა და ეს შუა ტონი მაინც. ანუ სახში მოხვედით, სახში ყოველთვის უარყოფით ენერგიის შემოძრომის ხიფათი არის. შეიძლება სტუმარმა შემოიტანოს, შეიძლება უბრალოდ ღია იყოს ფანჯარა და ცუდად იდგეს წინა თქვენ, ჩვენ წინ კორპუსი და იმის დაუშვათ რაღაც ნაწილიდან შემოვიდეს 1000 ენერგიის უარყოფით ენერგიის შემოსვლის ტენდენცია. კარგი იქნება თუ საათის ისრის მიმართულებით თქვენ დილით საღამოს აი ხმებით დაულით თქვენს ოთახებს, განსაკუთრებით სადაც არის კუთხეები. აქ ბუდობს უარყოფითი ენერგია და აი ამ ხმის ძალიან ეშინია მას. და ფაქტობრივად ცლის თქვენ სახლს. და შესაბამისად ეს არის სახლის გამწმენდი ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. აპრობირებულს ხო შეიძლება მინდა გითხრათ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სარკის ფუნქცია კიდევ ფენშუიში და ეკას ქონდა ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, მოვლენა პრაქტიკიდან. იქნებ გვითხრა ის სარკეს რა მნიშვნელობა აქვს და როგორ აისახა ის? ხო, სარკეს ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სარკეს არ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ ვიხედებით და ვიზუალურად იქიდან არეკლით ჩვენ ვიზუალს ხედავთ, სარკე ასევე გრძნობს ენერგეტიკას. მინდა გითხრათ რომ ხა მაგალითი მოვიყვანო უშუალოდ ბატონო მიშა თუ ჯერ ინტერიერში სარკის ფუნქციაზე ვისაუბრო. მაგალითი ყოველთვის უფრო აინტერესებს. ხო, ნუ მოკლედ საინტერესო იყო მაგალითი იმდენად რამდენადაც ქალბატონი რომელმაც მომაკითხა და ესე ვთქვათ ძალიან შეწუხებული იყო იმის გამო რომ ღამე არ ეძინა და ძალიან აქტიური ხდებოდა
მიუხედავად იმისა, რომ მთელი დღე რაღაც რუტინული საშინელი სამუშაო ქონდა, კომპიუტერი იყო ეს თუ გადაადგილება, მთელი დღე რაღაც ესეთი არანორმალურ რეჟიმში უწევდა მუშაობა. Და ერთი სული ქონდა, როდის მივიდოდა სახლში, როდის დაიძინებდა, როდის დამშვიდდებოდა. Მაგრამ აი სახლში მოსული იმის მაგივრად, რომ რელაქსირებულიყო, მოდუნებულიყო და დასაძინებლად მისი ორგანიზმი მომზადებულიყო, ამბობდა, რომ აი იმდენად აქტიური ვხდებიო, რომ არ ვიცი რა მჭირსო, მერე ვიწყებ სახლის დალაგებას, მერე ვიწყებ სადილის კეთებას, მერე ვიწყებ, ნუ ბოლოს ვიფიქრეო, რომ სამსახურიდან წამოვიღებ ამ მასალას, რაც მაქვს სამუშაო და გავაგრძელებ სახლში მუშაობას, მაინც არ მძინავსო. Მაგრამ მეორე დღეს ვარო პარალიზებული აბსოლუტურად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა უძილობა თავის დახსასვამს, ჯანმრთელობას და ნუ თხოვა, რომ იქნება რაღაცა, აი თქვენ რას მირჩევთ და როგორ მირჩევთ. Თან გამაფრთხილა, რომ რამდენიმე თვეა სურაც ახალ კორპუსში გადავიდა საცხოვრებლად. დიზაინი ნამდვილად გემოვნებით აქვს მოწყობილი და ცნობილმა ერთ-ერთმა დიზაინერმა თბილისში მოაწყო ეს მისი ინტერიერი, ესე ვთქვა, და თვლის, რომ არანაირი ენერგეტიკული პრობლემა სახლში არ უნდა ქონოდა. Ну, მაგრამ მაინც ქალები უფრო ინტუიციურები ვართ ხოლმე და რატომღაც ვფიქრობთ, ხო არ არის რაღაც ისეთი და მოვიდა ჩემთან. თხოვა დახმარება. Ну, პირველ რიგში აუცილებლად, როდესაც ადამიანის ანამნეზს ვკრიბავ, მე პროფესიით ექიმიც გახლავართ, ჩივილებს, როდესაც ესე ვთქვათ, ანამნეზს ვკრიბავ, პირველ რიგში მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას და ფსიქოლოგიურ პორტრეტს ვითვალისწინებ. Ამ ქალბატონს არანაირი ჯანმრთელობის მხრივ და არც ფსიქოლოგიური პრობლემები არ ჰქონდა და ნუ მერე გადავწყვიტეთ, რომ გვენახა სახლი. სახლში მივედით, დიზაინის მხრივ რო შევედი სამზარეულო ოთახში და ასევე მისაღებ ოთახში, დიდი არ იყო ბინა, სულ რაღაც ორი ოთახი იყო. არანაირი გადატვირთვა გემოვნებით აბსოლუტურად მოწყობილი, მაგრამ მინდა გითხრათ, არც საკვანძო წერტილი არ იყო საძინებელ ოთახში, რომ დაუშვათ საწოლი იქ არ მდგარიყო, სადაც უნდა საწოლი იდგეს. მიუხვდი, რაშიც იყო საქმე. გამოიწვია ამ ქალის ესეთი აქტიურობა სარკემ, რომელიც მას საბაზანო ოთახში ჰქონდა დამონტაჟებული და იცით, როგორ ჰქონდა დამონტაჟებული. საბაზანო ოთახში ოთხივე კედლით, აი ხო არის ოთხი კედელი, ოთხივე კედელზე მთელს მის სიმაღლეზე ჰქონდა სარკეები დამონტაჟებული. ეხლა წარმოიდგინეთ რა ხდება. მოდის ქალბატონი მთელი დღე დაღლილი, დაქანცული, შედის აბაზანაში, მღებულობს წყლის თერაპიას და იმის მაგივრად მოგახსენება, წყალი არის გამწმენდი, დამამშვიდებელი, რელაქსის ენერგიას ატარებს, გარეცხავს გამბანის შესაძლებლობას იძლევა. Და ამ დროს რა ხდება? კი, ქალბატონმა ეს ყველაფერი განიბანა, კი, მან ეს ყველაფერი ჩამოირეცხა აბაზანაში, მაგრამ საწავიდა ენერგეტიკა, რომელსაც მას მთელი დღე ჰქონდა. ოთხივე კუთხით გაოთხმაგებული დაუბრუნდა მას უკან. ენერგია. Და ქალი იმდენად აქტიური იყო, რომ გამოდიოდა აბაზანიდან, რომ გასაგები იყო ჩემთვის, იქვე მივხვდი, რაშიც იყო პრობლემა და უბრალოდ უთხარი, რომ აი თუ მეთქი ჩამოხსნით აი ამ სარკეს და ერთი დატოვეთ, აი სამი კედლიდან მაინც ჩამოხსნით, თქო და ვთხოვე, რომ დაეტოვებინა იმ ხარეს, რომელსაც უშუალოდ ბანაობის დროს არ უყურებდა. გაიზიარა ამ ქალბატონმა ჩემი რჩევა. Ну, ვფიქრობდი, რომ სადღაც ალბათ ერთ ორ კვირაში შედეგი აუცილებლად დადგებოდა, მაგრამ მეორე დღესვე დამირეკა და ისეთი ბედნიერი და ისეთი გახარებული იყო, რომ სამი თვე ამ ბინაში ვცხოვრობდა, აი ძლივს რაღაცნაირად მომეცა დაძინების საშუალებაო. ნამდვილად მინდა გითხრათ, ჩვენი ინტერიერის მოწყობა განაპირობებს ჩვენს პრობლემების როგორც ქონას, ასევე არ ქონას. თუმცა ეგა შეიძლება პატარმა ძალიან ცოტად როგორ გვაქვს სამწუხარო დარჩენილი და როგორც პატარმა მიშევთქვა, ჩვენ ალბათ 10 გადაცემას არ გვაქვს ამისთვის, მაგრამ მოდი დარჩენილი 5 წუთი გამოვიყენოთ აი ამ არაჩვეულებრივი სტუმრების. კი ბატონო, მოგახსენებთ. ფულის ხე ეს არის ფულის ხე, რომელიც არის ეს არის ბარაქის და სიუხვის შემომტანი სიმბოლო. იგი შეგიძლიათ დადგათ აღმოსავლეთ სექტორში. ახლა მე უნდა დავიწყო სექტორებით ლაპარაკი, რომელიც ად უნდა დაიდგას, იმიტომ რომ მათ აქვთ ვიმეორებ თავიანთი ფუნქციური დატვირთვა მხოლოდ იქ, სადაც არის მათი ზონა. აღმოსავლეთ გადავიდეთ. ეს უნდა დაიდგას აღმოსავლეთ სექტორში ბარაკისთვის, ოჯახის ბარაკისთვის. ეს პირველ მაინტერესებს და ყოველთვის ამბობენ, რომ მისი ხორთუმი უნდა იყოს მიმართული ზემოთ. ეს არის მართლაც კარგი. აი მე გეტყვით, როდის უნდა იყოს ხორთუმი მიმართული, რომ უფრო სწორად, როცა ხორთუმი მიმართულია ზემოთ რა ხდება და როცა ხორთუმი დაწეული აქვს ქვემოთ, რაში გვჭირდება. ეს არის პილო, რომელიც არის სიბრძნის, ეს არის ჯანმრთელობის, ეს არის სიკეთის, აბლის, ეს არის კი ბატონო, დადებითი ენერგიების მომცემი სიმბოლო.
და ეს არის დამცავის სიმბოლოც ასევე და ძირთადად ბავშვების დამცავ სიმბოლოთ ითვლება. Და რომელ სექტორში უნდა იყოს? ეს უწყობს ხელს, ახლა მე მოგახსენებთ, ეს უწყობს ხელს ბავშვების მეცადინეობის პროცესში ანალიზის გაჯანსაღებას, ანუ ადვილად მიიღონ ინფორმაცია და მათი ტვინი გააქვს. ერთით შეგაწყვეტლე, ბოდიშ მიხდი ერთი მნიშვნელოვანი დათვი რთვა გარდაგავიწყდეს პილოს უშვილობასთან და კაცეთ რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის არის. მაგას ვიტყვი ბატონო მიშა, მე ახლა საუბრობ ხორთუმაწეულის პილოზე, ხორთუმაწეულის პილოზე ვსაუბრობ. Სადაც ბავშვი მეცადინეობს, აი მოთახში დასავლეთ მხარეს თუ დადგამთ, მე მაგალითად ჩემ ბავშვებთან მიდგას და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ, მუშაობს ნამდვილად. თუ დადგამთ, ხელშეუწყობს ბავშვებისთვის სწავლის, აი უფრო ადვილად სწავლას. აი რაღაცნაირად იცით, თვითონ რო დგას აი ეს განწყობაც, რომ იციან, რომ ეს სწავლაში ეხმარებათ, ფსიქოლოგიური განწყობაც კი უკვე მათ ადვილად აძლევს საშუალებას. ეგა გამოვიყენოთ აი რა შეეხება ჩამოწეულს, ნახოთ აი ძალიან მოკლედ. ხორთუმ ჩამოწეულის პილო, ეს არის სიმბოლო, რომელიც უნდა ედგას წყვილს, ცოლქმარს, საძინებელ ოთახში თუ რაღაცა პრობლემა აქვთ უშვილობასთან დაკავშირებით, ან უბრალოდ ახალ დაქორწინებულები არიან და უნდა ტყავდეთ. დაიჯერეთ, მუშაობს, მე ყავს ესეთი ხალხი, ვისაც არ ყავდა 9 წელიწადი ბავშვი და გაუშვით ამის შესაძლებლობა. ხორთუმ ჩამოწეული დრაკონი და ბუ. ხორთუმ ჩამოწეული, მაგრამ საძინებელში ეს ხორთუმ ჩამოწეული მარტო არ უნდა იდგეს, აუცილებლად მდედრი და მამრი უნდა ყავდეთ და ეს ფერების მიხედვით განისაცხრება, მაშინ მუშაობს ის აქტიურად. კიდე რა არის აქაბა? აი ეს არის ჯადოსნური სამფეხა ბაყაყი, ესე ეძახიან ამ ბაყაყს. საერთოდ პირში უდევს მონეტა, ბატონო მიშა, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში, თქვენ შემთხვევაში ყური, ნუ ერთი და იგივეა, ეს არის ჯადოსნური ბაყაყი, ესე ეძახიან. ეს ბაყაყი არის მატერიალური კეთილდღეობის, სიმდიდრის, წარმატების მომტანი, როგორც ჩვენს პირად ცხოვრებაში, ასევე შრომით ცხოვრებაში ძალიან დიდი წარმატება მოაქვს. ამიტომ ამ ბაყაყის განთავსების ადგილი, ეს არის შემოსასვლელი კარებიდან დიაგონალზე და დაბლა. აი ხა წარმოიდგინეთ, შედიხართ და უნდა იდგეს დიაგონალზე და დაბლა. უნდა დადგათ ის, რომ აი ეს კუდი კონდეს კარების შემოსასვლელი მხარეს მიმართული. თითქოს აი ახლა შემოხტაოს. ეხლა ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მე ერთი სიტყვით სად უნდა შემაინდა-მაინც ჩინეთში უნდა წავიდე, რომ შევიძინო. ყველაფერი არის. აი ეს ბატონო, არის მაღაზია, ვიდაო, სადაც შეგერმია შეიძლება. კი ბატონო, მე თქვენ ახლა დღეს გეპატიჟებით მწერალთა კავშირში მივდივარ 6 საათზე. გრიგოლ აბაშიძის 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საღამოა და ეს იმდენად დიდი პიროვნება იყო, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვალი უნდა მოვიხადოთ, რომ მის ხსოვნას პატივი ცეთ. აი და აქ შეგაფთეთ ერთ რაღაცაზე, რადგან ჩვენ ვერ ამოვწურეთ ეს თემა და მე თავიდან მე ვიცოდი რომ ეს ასე იქნებოდა. ამიტომ შევთანხმდით რომ აუცილებლად კონკრეტული ინტენსივებით მომზადდებით და ამას ძალიან დაწვრილებით ვისაუბრებ. თალმე დარწმუნებული ვარ, ახლა ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც თავისი ზოდიაკოს მიხედვით აინტერესებს და რაღაც ინფორმაცია ვერ მიიღო ეს ინფორმაცია, თუმცა ამ ინფორმაციის მოპოვება ალბათ შეიძლება ბატონ მიშასთან და ქალბატონ ეკასთან და ჩვენ ვეცდებით რომ ძალიან ხშირად მოგიწვიოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ამ ციკლს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ერთად ვასრულებთ გადაცემას, ესე რომ გემშვიდობებით. გემშვიდობებით.